მსხვერპლი მოყვა სროლებს სოფელ მუჟავაში. რუსი აგრესორების მიერ ნასვულ ჭურვებს წალენჯიხის რაიონის გამგებელი ემსხვერპლა. გიორგი მებონია ადგილზე გარდაიცვალა. მძიმედ დაიჭრა მასთან ერთად მყოფი სამი პოლიციელიც, რომლებიც ზუგდიდის საავადმყოფოში გადაიყვანეს. დღევანდელ სროლებს წინ უძღოდა წუხელმომხდარი აფეთქება მუჟავაში. ადგილობრივი მცხოვრების ოთარ საბულიას სახლს ცეცხლი დღესაც გაუხსნეს, მანამდე კი დაახლოებით ღამის 2 საათზე იმავე სახლს ყუბარმტყორცნის ორი ჭურვი ესროლეს და ავტომატით დაცხრილეს. შემთხვევის ადგილის დასათვალიერებლად დღეს ევროკავშირის დამკვირვებლები რაიონის ხელმძღვანელობასთან ერთად მივიდნენ, რასაც აგრესორების მხრიდან სროლა მოყვა. სროლის შედეგად თავში დაიჭრა ოთარ სუბულიაც. მისი მდგომარეობა კრიტიკულია. სროლაში მოყვა კურიერი ჟურნალისტიც. ემა გოგოხია და პირველი არხის ოპერატორი გიგა კილასონია სიკვდილს შემთხვევით გადაურჩნენ. გამგებელი რაიონის გამგებელი არის თანამშრომელი ზვიად ლაგვილავა და თვითონ ოჯახის პატრონი და არ ვიცი რა ხდა. არ ვიცი საავადმყოფოში წაიყვანეს, მაგრამ არ ვიცი. რა იყო ნასროლი? რაღაცა ისროლეს რა იქიდ რა ჩვენს და არ ვიცი რა იქიდან რუსებისგან არის ნასროლი ყველაფერი.